Ასევე დეპუტატებმა საზოგადოებრივ მაუწყებელში მიმდინარე პროცესებზე სიმსჯელეს. Უმრავლესობაში აცხადებენ, რომ საკითხთან დაკავშირებით კონკრეტული რეაგირება არის საჭირო. ხელისუფლების მხრიდან კი მედიაზე ზეწოლას აბსურდულად მიიჩნევენ. Დეპუტატები მიმდინარე პროცესებზე სააკაშვილის და მისი გუნდის გავლენას ხედავენ. Რაც შეეხება უმცირესობას, ისინი აცხადებენ, რომ ბორდის გუშინდელმა გადაწყვეტილებამ ტელევიზია ხელისუფლების ზემოქმედებისგან დაიცვა. Შეგახსენებთ, სამეურვეო საბჭომ გენერალური დირექტორი გიორგი ბარათაშვილი თანამდებობიდან გუშინ გადააყენა, მანამდე კი ბარათაშვილი ma პირველი არხის საინფორმაციო სამსახურის უფროსი ხათუნა ბერძენიშვილი დაითხოვა. Მათ არის საყურადღებო ვითარება, რომელიც საზოგადოებრივი ტელევიზიის ირგვლივ არის შექმნილი. Ამ საკითხს უკვე ჭირდება, მე ვფიქრობ, ჩვენის მხრიდან ძალიან კორექტული, ფრთხილი, მაგრამ ჩვენი კომპეტენციის და უფლებამოსილების ფარგლებში რეაგირება. Იმიტომ რომ ეს არის საზოგადოებრივი ტელევიზია და უკვე იქ მიმდინარე პროცესები ძალიან ღიად მეტყველებს იმაზე, განსაკუთრებით სამეურვეო საბჭოს გადაწყვეტილება, რომ სამწუხაროდ სააკაშვილის და მისი გუნდის გავლენა გარკვეულად აისახა ამ გადაწყვეტილებას. სახელმწიფო ტელევიზია არ უნდა იყოს, ეს უნდა იყოს საზოგადოებრივი ტელევიზია, ეს არის საზოგადოების მიერ და ხალხის მიერ დაფინანსებული, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. რაც შეეხება ბორცს, რა თქმა უნდა, მე როგორც მოქალაქეს, რა თქმა უნდა, მეც მაქვს გარკვეული უთანხმოება იმასთან დაკავშირებით, რომ იქ არიან შეიძლება ადამიანები, რომლებიც არიან რაღაც პოლიტიკური დაკვეთის ქვეშ ყოფი, წინა ხელისუფლების, რომლებიც დღესაც გარკვეულ ნაწილ ხელისუფლებას წარმოადგენს, პრეზიდენტის და სხვა მისი ამსონებით დამთავრებული, ასე რომ რა თქმა უნდა, ბევრი რაღაცა შესაძლებელია. ბორდმა გუშინ მიიღო გადაწყვეტილება, დამოუკიდებელი გადაწყვეტილება და დაიცვა ტელევიზია, რა თქმა უნდა, გარეთა პოლიტიკური ჩალევისაგან, ხელისუფლებიდან ფაქტობრივად ჩარევისაგან. ეს არის მნიშვნელოვანი და რაც შეეხება ნებისმიერ სიმულაციას იმაზე, რომ უმცირესობა რაღაცა სერევა თუ არ ერევა, არა, ეს არის უბრალოდ აბსურდული პრობლემა სახელმწიფოში ყოველთვის დგას, როდესაც საზოგადოებრივ მაუწყებელზე არის ხელისუფლების გავლენა.